მოგესალმებით TIAGE-ის look models management-ის მოდელმა ლიკუნა მეტრეველმა და ყველასათვის კარგად ნაცნობმა ტელესახემ ვასო ფხაკაძემ ერთმანეთი 2012 წელს მის საქართველოზე გაიცნეს და თანაცხოვრების გადაწყვეტილება მალევე მიიღეს. ვასომ და ლიკუნამ ოფიციალურად 2018 წელს საფრანგეთში იქორწინეს. ლიკუნა მეტრეველი პროფესიით იურისტია, თუმცა ოჯახური ცხოვრებისა და კარიერის გარდა ის მოდელის პროფესიასაც წარმატებით ითავსებს. ვასო ფხაკაძე კი დიდი ხანია რაც საზოგადოებისათვის ცნობილი და ბევრისათვის საყვარელი იუმორისტია. წლების განმავლობაში ის არაერთი კომედიური შოუს მსახიობი იყო და მაყურებელს თავი სწორედ ამ საქმიანობით შეაყვარა. წყვილს ორი შვილი ჰყავს. ლიკუნა მეტრეველი მეუღლეზე 16 წლით უმცროსია, ის რუსთავიორში მუშაობს. თუმცა იურიდიულ კარიერასა და ოჯახურ ცხოვრებას მოდელობასაც უთავსებს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.